Charis Katsevs, Pativs Miageben. Adgilze, ჩვენი კორესპონდენტი Ani Gumperidze იმყოფება. 2008 წლის 8 აგვისტო თარიღი, რომელიც საქართველოს მიმართ რუსეთის აგრესიას უკავშირდება, 6 წლის შემდეგ დაღუპულ გმირებს დღეს მთელი ქვეყანა იხსენებს. მოხატგვერდის სასაფლაოზე ხალხის ნაკადი თანდათან მატულობს. Ადგილზე უკვე მოვიდა საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, ასევე აქ იმყოფება გენშტაბის უფროსი ვახტანგ კაპანაძე, რომელმაც 2008 წლის აგვისტოს ომში გარდაცვლილი მეომრების თავდადებასა და გმირობაზე ისაუბრა. Ასევე მან განცხადება გააკეთა თავდაცვის სამინისტროს მიერ ჩატარებულ მოკვლევაზე, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის დეტალებს სწავლობდა. Მისი განმარტებით ის დეტალები, რომელიც ამ გამოძიების შედეგად იქნა შესწავლილი, უკვე დეტალები საჯაროდ რამდენიმე უახლოეს დღეში გახდება. Ხალხს არ ავიწყდება თავისი ერიშვილები, რომელმაც სიცოცხლე გასცეს ქვეყნისთვის და თავისი სამხედრული ღირსების დაცვისთვის. Auzilebelia este să ახალგაზრდა და თაობებისთვის, მომავალი თაობებისთვის, ვინაიდან სწორედ ასეთ გმირებს მაგალითზე უნდა გაიზარდოს ჩვენი მომავალი ახალგაზრდები. Შეღებულმა ძალებმა, გენერალთა გენერალ-შტაბმა, შესაბამისმა კომისიამ დაასრულა სამუშაო, შექმნილი კვლევა გადაცემული არის შემდგომ უწყებებისთვის, სადაც ხდება მისი შესწავლა და განსაზღვრა თუ რა ნაწილი შეიძლება იყოს განსაჯაროებული. Ამდენად, მე მგონი, უახლოეს მომავალში იქნება ეს მისაწვდომი ყველასთვის. Zustat Atsadze, მოხატგვერდის სასაფლაოს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ეწვევა. Მთელი დღის განმავლობაში კი აქ მოვლენ როგორც აღმასრულებელი, ისე საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები. რაც შეეხება ომის შედეგებს, ასეთია: 30,000 დევნილი, დაღუპული ჯარისკაცები, მშვიდობიანი მოსახლეობა, რეპორტიორები და ქვეყნის კონტროლს მიღმა დარჩენილი 66 ქართული სოფელი. Ეს არის 5-დღიანი აგვისტოს ომის შედეგები. 6 წლის წინ საქართველომ აფხაზეთში ბოლო დასაყრდენი კოდორის ხეობა დაკარგა. Მადლობა, ანი.